დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით როგორ დავხატოთ ბროწეული, ვხატავ აკვარელის საღებავით. თავდაპირველად შემოვხაზავთ ფანქრით და შემდეგ დავიწყებთ დაფერვას. ბროწეულს ჩრდილს გავუკეთებ მარცხენა მხრიდან, ჩრდილამდე გავაკეთებ რეფლექსს. რეფლექსის გასაკეთებლად ამ შემთხვევაში გამოვიყენეთ ცისფერი ფერი. ეხლა უკვე დავიწყებ ბროწეულის წითლად დაფერვას. არ დაგავიწყეთ, რომ აკვარელს არ აქვს თეთრი ფერი, ამიტომ ბლიკი ყველაზე ნათელი ადგილი დავტოვოთ თეთრად. სანამ ბროწეულის პირველი ფენა გაშრება, დავიწყებ ჩრდილის გაკეთებას. ჩრდილში შეგიძლიათ გამოიყენოთ ცივი ტონები. მე შევიყვან ოდნავ ცისფერ ტონს.